თემაზე ვრცლად სასაუბროთ ახლა პირდაპირ ეთერში მადონა ბერიძე გვერდება, რომელიც სამართლიანი არჩევნების საჯარო გურიის ორგანიზაციის კოორდინატორია. მოგესალმებით ქალბატონო, მადლობა, მადონა, მადლობა რომ გამონახეთ და მონაწილეობთ გადაცემაში. Მოკლედ, დღეს მიმდინარეობდა 19 საარჩევნო უბნის მონაცემების ხელმეორედ დათვლა. Ну, სადაც ვიცით ჩვენი ინფორმაციით, მხოლოდ ბიულეტენების რაოდენობას ამოწმებდნენ. Ну, რა ეტაპზეა ახლა განხილვის პროცესი, რადგან თქვენც ესწრებოდით ხდომას და რომ გითხრათ? მე-19 უბანთან დაკავშირებით იყო ძალიან სერიოზული ხარვეზი, ოქმში არ იყო ბალანსი დაცული. აღნიშნულ უბანზე შემაჯამებელ ოქმში მიღებულ ხმებს პლუს ბათილი ბიულეტენები 2300 დაღემატებოდა არჩევნებში მონაწილე ამომრჩეველთა რაოდენობა. შესაბამისად ოქმი ვერ იქნებოდა იურიდიული ძალის მქონე და შესაბამისად შედეგების დათვლაც და ბალანსის ამ ნორმიდან გამომდინარე ზოგადად წარმოუდგენელია. Იყო ასახულიყო შედეგი ის რაც იყო ოქმში მოცემული. Ამ უბანთან დაკავშირებით საოლქო საარჩევნო კომისიაში რამოდენიმე საჩივარი იყო შესული, მათ შორის ჩვენი საჩივარიც იყო, ვირთხოვდით საჩივრით ამ ოქმის ბათილობას და ასევე გადათვლას. გუშინ დაკმაყოფილდა აღნიშნული საჩივარი და დღეს მოხდა 19 უბანთან დაკავშირებით ყველა შედეგების გადათვლა. ეს პროცესი ახლაც მიმდინარეობს, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ გადათვლის პროცესი მიმდინარეობს ისე, რომ არ ხდება თვითონ მიღებული ხმების გადამოწმება, რამდენად სწორად არის. ხოი, ამ ფაქტს როგორ შეაფასებით, რომ მხოლოდ ბიულეტენების რაოდენობას ითვლიან და არა იმას, თუ ვთქვათ, რომელ პარტიას და რომელ პოლიტიკურ სუბიექტს რამდენი ხმა ერგო ამ პროცესში? ხო, აი, სასურველი იქნებოდა, რომ რადგანაც მოხდა გახსნა, ასე ვთქვათ, საარჩევნო დოკუმენტაციის და გადაწყდა გადათვლა, ეს პროცესი უფრო ჩატარებულიყო გამჭვირვალედ და არა მხოლოდ დათვლილიყო რაოდენობრივი მონაცემი, თუ რომელმა პარტიამ რამდენი ხმა იყო და რამდენად სწორად ჰქონდა დათვლილი საუბნო საარჩევნო კომისიას ეს მონაცემები, არამედ თვითონ გადაწყვეტილებებიც ამა თუ იმ პარტიასთან დაკავშირებით რამდენად იყო მართებულად ასახული ეს კომპონენტიც, რომ გადამოწმებულიყო, ბუნებრივია, კარგი იქნებოდა იმისათვის, რომ ნდობა შექმნილიყო აღნიშნულ უბანთან დაკავშირებით არსებული შედეგებზე, რაც ახლა აისახება ამ სხდომის შემდეგ შემაჯამებელ ოქმებში. Ну, схтома ихлац მიმდინარეობს და საბოლოო პასუხს მაინც ჯერ ვერ ვიტყვით. აქვე მინდა გითხოთ, რომ ეს სწორედ ის უბანია, სადაც ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ მოიგო, როგორც ვიცით, 91 საჩივარი იყო გუშინ შესული საოლქო საარჩევნო კომისიაში და გადაწყვეტილებით მხოლოდ ამ უბანს განიხილავდნენ. თქვენაც ეს რამდენად სამართლიანად მიგაჩნიათ, რომ მხოლოდ იმ უბანს განიხილავენ, სადაც ოპოზიცია მოიგო და არა ვთქვათ სხვა უბნებს, სადაც ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვა? თავდაპირველად აღნიშნავ, რომ ზოგადად ორგანიზაციას არ აინტერესებს ამ იმ უბანზე რომელი პარტიის, ანუ რომელი პარტია ლიდეროს და ვის რამდენი ხმა აქვს. ძალიან გამიკვირდა, რომ შენ მოგვიანებით გავიგე ის, რომ ამ კონკრეტულ უბანზე რომელი პარტიის გამარჯვება იყო, ასე ვთქვათ, ამ ოქმში ასახული. უბრალოდ უნდა აღინიშნოს ის უარყოფითი ტენდენცია და ასე ვთქვათ გადაწყვეტილებების არაადეკვატურობა, რაც იქნა მიღებული საოლქო საარჩევნო კომისიების მხრიდან. ორგანიზაციას მთელი აჭარის მასშტაბით დაწერილი ჰქონდა 51 საჩივარი საოლქო საარჩევნო კომისიებში, ეს სხვადასხვა ოლქებში, მათ შორის 41 საჩივარი ეხებოდა შემაჯამებელ ოქმებს, რაც იმას მიუთითებს, რომ ზოგადად შემაჯამებელი ოქმების შედგენასთან დაკავშირებით იყო სერიოზული პრობლემები. შემაჯამებელ ოქმებში ისახებოდა დისბალანსები, გადასწორება, რეკვიზიტების არასრულად შევსება ან არასწორად შევსება, რაც მთლიანობაში კვეთდა იმ სურათს, რომ ოქმებთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული პრობლემები არსებობს. ამ საჩივრების პროცესი როგორ დასრულდა? ანუ ვის ასარგებლობა? კლიენტთა აჭარის მასშტაბით პროცესი ჯერ კიდევ მიმდინარეობს. ხელვაჩაურში, როგორც ვიცით, ეხლა პარალელურ რეჟიმში განიხილება ჩვენი საჩივრებიც დანარჩენ ოლქებში. ბათუმში დასრულდა. კი, დანარჩენ ოლქებში, ქობულეთში დასრულდა პროცესი, ასევე დასრულდა პროცესი ბათუმში. ქობულეთიდან და ბათუმის შედეგებიდან გამომდინარე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი საჩივრები მხოლოდ ერთი კომპონენტში და ანუ გადაწყდა დადებითად, ანუ მხოლოდ ერთი უბნის გადათვლა მოხდა ქობულეთსა და ბათუმის შემთხვევაში. დანარჩენ შემთხვევაში ჩვენი საჩივრები არ იქნა დაკმაყოფილებული. მნიშვნელოვნად უარყოფითად უნდა აღინიშნოს ის ტენდენცია, რომ ზოგადად იქმნება ფონი იმის, რომ საოლქო საარჩევნო კომისიები ცდილობენ გაამართლონ საუბნო საარჩევნო კომისიების გადაცდომების არაჯეროვანი შესრულება თავიანთი საქმიანობის და იმ
ოქმებთან დაკავშირებით რა ოქმებზეც ჩვენ წარდგენილი ჰქონდა საჩივრების საოლქო საარჩევნო კომისიებში დაგვახვედრეს ახსნა განმარტებები და შესწორების ოქმები, რომელიც შედგენილი არის არჩევნების მეორე ან მესამე დღეს. ანუ ფაქტობრივად გამოდის, რომ დისბალანსები გადასწორება თუ არასწორად შევსება ოქმების გასწორდა, ასე ვთქვათ, იმ ახსნა განმარტებებით, რომელიც მომდევნო დღეებში იქნა დაწერილი, რაც ფაქტობრივად გარკვეულ კითხვით ნიშნებს არჩევნების შედეგებთან მიმართებაში, იმიტომ რომ არ შეიძლება არჩევნების შედეგები განისაზღვროს ახსნა განმარტებებით, რომელიც ზეპირი ფორმით გადაიცემა საუბნოს არჩევნო კომისიის წევრების მხრიდან და შემდეგ ის აისახება ფურცელზე. შეუძლებელია საუბნოს არჩევნო კომისიის წევრს ახსოვდეს ზუსტად მონაცემები, თუ რა ქონდა ამა თუ იმ პარტიას ხმები მიღებული ან რამდენი იყო ბათილი ბიულეტენები. ეს არის შეუძლებელი, ასე ვთქვათ. მსგავსი უარყოფითი ტენდენცია წინა წლებშიც იყო, წინა წლებში გვახვედრებდნენ შესწორების ოქმებს, ეხლა უკვე ცოტათი შეიცვალა, ასე ვთქვათ, ფორმა და შესწორების ოქმებთან ერთად ეხლა დაგვახვედრეს ახსნა განმარტებები, რასთან დაკავშირებითაც ბათუმის საოლქო საარჩევნო კომისია მაგალითად დილით ჩაატარა სხდომები და ეს ახსნა განმარტებები დაამტკიცა განკარგულებით. შესაბამისად, ყველა ოქმთან დაკავშირებით, რაზეც ჩვენ საჩივრები ჰქონდა შეტანილი, იყო ბალანსი გასწორებული. აი, კონკრეტულად რა გახსენებათ ისეთი საჩვაი, რომელსაც განხილვის დროს გვერდიაო არის, რა იყო ესეთი მნიშვნელოვანი? ანუ როგორც უკვე გითხარით, ჩვენი ძირითადი საჩივრები ეხებოდა ოქმების დისბალანსებს. ძალიან მნიშვნელოვანი დარღვევად უნდა ჩათვალოს საოლქო საარჩევნო კომისიამ, როდესაც მიღებული ხმებს პლუს ბათილები აღემატება არჩევნებში მონაწილეთა რაოდენობას. ეს უნდა იყოს დაინტერესების საგანი საოლქო საარჩევნო კომისიისათვის და ის არ უნდა დაეყრდნოს, ასე ვთქვათ, ახსნა განმარტებებს და შესწორების ოქმებს. უბრალოდ აქ საუბარია იმაზე, რომ იმისათვის, რომ შეიქმნას მეტი ნდობა შედეგებთან მიმართებაში, შეიქმნას მეტი სანდოობა საარჩევნო ადმინისტრაციების მიმართ, უნდა ყოფილიყო მზაობა მათი მხრიდან, რომ რაც შეიძლება მეტი უბანი გადათვლილიყო და თუ კი არ იქნებოდა ანუ გადაცდომები, შესაბამისად ეს იქნებოდა მყარი არგუმენტი საზოგადოების წინაშე, იმ პროტესტის წინაშე, რომლებიც, ასე ვთქვათ, გამოდიან და შედეგებს უარყოფითად აფასებენ და აპროტესტებენ. ანუ ეს კომპონენტი მნიშვნელოვანი იყო იმ კუთხით, რომ შექმნილიყო შედეგებთან და საარჩევნო ადმინისტრაციასთან მიმართებაში მეტი სანდოობა. ამიტომაც ჩვენ ვითხოვდით სწორად, რომ გადათვლილიყო გარკვეული უბნები, სადაც იყო დისბალანსები და გადაცდომები. სწორედ აი ამ გადაცდომებზე მიდაკითხოთ აქვე, ერთსაც კითხავთ დავასრულოთ. აი, რამდენად ვთქვათ, შეიძლება ვიცით, რომ ხშირად აპელირებენ ოპოზიციის წევრები აი ამ გადაცდომებზე და რის შემდეგადაც ითხდიან ბოდიშს, რამდენად შეიძლება ვთქვათ ის, რომ ეს ადამიანური ფაქტორით განესაზღვროს ეს გადაცდომები, რამ შემთხვევაში რა ხდება კანონმდებლობით? როგორც ჩვენ გადათვლას ვითხოვდით, იმიტომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ საზოგადოებას გაჩენოდა ნდობა შედეგთან დაკავშირებით და ასევე საარჩევნო ადმინისტრაციასთან მიმართებაში. თუმცა რატომღაც არ იყო მზაობა საარჩევნო ადმინისტრაციების მხრიდან და უმეტესწილად ეს გარემოება არ იქნა გათვალისწინებული, რაც გარკვეულწილად უნდა შეფასდეს როგორც საარჩევნო ადმინისტრაციების მხრიდან არაადეკვატური რეაგირება. კეთილი ქალბატონო მადონა, უნდა დაგემშვიდობოთ. Მადლობა, რომ მონაწილეობდით გადაცემაში. მე მაყურებელს შევახსენებ პირდაპირ ეთერში სამართლიანი არჩევნების აჭარა-გურიის ორგანიზაციის კოორდინატორი მადონა ბერიძე საუბრობდა. აქვე გეტყვით იმასაც, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში მონაწილეობა შევთავაზეთ ოლქის თავმჯდომარეს ციელა შავაძეს, თუმცა მან ტრადიციულად მედიასთან საუბარზე უარი განაცხადა.